სამწუხაროდ ქართული ოცნება როგორც ასეთი აღარ არსებობს, მაგრამ მოთხოვნები იქნება უმწვავესი და უმკაცესი მოთხოვნები და მთავარი ის არის რომ სამსაათზე აქ არამხოლოდ პოლიტიკური პარტიები და ჩვენი მხარდამჭერები იქნებიან, აქ იქნება ქართული საზოგადოება, მოქალაქეები, რომლებიც შეურაცხყოფილი არიან ამ ქორვაჭრების ქართულ ოცნებაში, რომ არიან მოკალათებული და პარლამენტში, მათი ქცევით, მათ გადალახეს ყველანაირი ზღვარი, მოატყუეს, აფიორა ჩაიდინეს ქართველი ერის წინაშე და ამიტომ ნდობა მათ მიმართ არ არის და ეს იქნება უპირველესი მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ჩვენ მივახსოვთ პროპორციულ არჩევნებს, მაგრამ მთავარი არის ის, რომ ჩვენ დაგვანახა კიდევ ერთხელ და საბოლოოდ ქართულმა ოცნებამ და მათა პატრონმა ის სახე, რასაც წარმოადგენენ. აი ხა ჩვენ ამას საუბრობთ და ბორდერიზაცია გრძელდება. ჩვენი ექიმი ისევ დაკავებულია, გარეთში პრობლემებია, ეს პოლიტიკური ვირთხები სხედან და იქიდან ფარდიდან იჭურიტებიან და სუსის ზურგს და ჩვენი საპატრიცემულო პოლიციელების ზურგს ეფარებიან. აი ეს ახარ თქვენ 2012 წელს აგიღეთ და დააგდეთ ხელისუფლებაში, აი აქამდე მიხოდით. ამიტომ სამსაათზე ხალხი მოვა, დღესაც, ხვალაც, ზეგაც, მაგრამ მთავარია ის, რომ თქვენ არ აგაქვთ ხელისუფლებაში ყოფნის უფლება, იმიტომ რომ ღირსებას შეეხეთ და ღირსებას ჩვენ ქართველი კაცი არავის არ ანაცვალებს.